გამარჯობა მეგობრებო, მაშა შეგავიდა ერთი კვირა მას მერე რაც ვიდეო მიმართვა, მეოთხე ვიდეო მიმართვა დავდე ემიგრანტების მიმართ და თითქმის მაშინვე რამოდენიმე მეგობარმა მთხოვა კიდევ ერთი ვიდეო როგორი გადამეღო, სადაც განმარტავდი თუ რა არის ძალაუფლების ფლობელის განცდა და როგორ უნდა დაიბადოს ის ქართულ ხალხში. ამდენი ხანია ვწვალობ, რომ მოემზადო განმეწყო ამ გოლის ჩასაწერად, მაგრამ ცოტა გამიჭირდა ალბათ, იმიტომ რომ აუღელვებლად ამ თემაზე საუბარი ცოტა ძნელია, იმიტომ რომ როდესაც ხედავ რამდენად იოლი ამ პრობლემის გადაჭრა, რა ახლოს ახარ ყველაფერი ძალიან მარტივად შეიძლება გამოვიდეს და ამ დროს ისეთ პრობლემებს ეხები და ეხლები, რომელი პრობლემებიც არ უნდა იყოს. მაგრამ შეიძლება თლად დელიკატურიც ვერ ვიყო, ჩემი აზრების გადმოცემისას აკადემიური ვერ ვიყო, მაგრამ შევეცდები ძალიან მარტივად და ძალიან კონკრეტულად გადმოცე, ეს გასაგებად გადმოცე, თუ რამ შეიძლება გააჩინოს ძალაუფლების მფლობელის განცდა ქართულ ხალხში და როგორ უნდა გადავიყვანოთ ეს განცდა მე მოქმედებებში. ანუ დააგვირდით, გავიხსენოთ სიტუაცია, როგორი სიტუაცია გვაქვს. ჩვენ ვართ დემოკრატიული სახელმწიფოს მაცხოვრებლები, აგერ ბატონო ქართველი ხალხი სისტემაში, აგერ პარლამენტი სინამდვილეში, როგორც დემოკრატიის ქვეყანაში მაცხოვრებლები ჩვენ უნდა ვახორციელებდეთ ძალაუფლებას პარლამენტზე, მაგრამ პარლამენტმა მოგვატყუა და ძალაუფლებას შეუზღუდავს, ახორციელებს პარლამენტი ჩვენზე და იღებს ისეთ კანონებს, როგორც თვითონ უნდა და სარგებლობს ყველა აქტივით, რომელიც ქვეყანაში გაგვაჩნია და ჩვენი აქვს, სისხლს და არის კარგად. სინამდვილეში ამას პარლამენტი კი არ აკეთებს, ამაზე ვისაუბრეთ, არამედ აკეთებს უცხო ქვეყნების სამსახურები და მისი აგენტურა საქართველოში, მნიშვნელობა არ აქვს, ვინ არიან ესენი, მასონები არიან, ვაშინგტონია, დასავლეთია თუ აღმოსავლეთია, ამამა ძალიან მოხუცაირეს, ტვინი აგინებენ ერთმანეს თითქოს რომელიმე ერთი მეორეზე უკეთესი იყოს, ერთი პროდასავლული და მეორე პრორუსული. სინამდვილეში ორივე ერთი მამაძაღლი შვილები არიან და ჩვენ ისინი საერთოდ გვაინტერესებს, იმიტომ რომ ათვიათ რეჟიმი, არც ერთი არ ლაპარაკობს იმაზე, კიდევ ერთხელ უშვებ ხალხს, რომ ძალაუფლება გვეკუთვნის ჩვენ ქართულ ხალხს და პარლამენტის მეშვეობით და პარლამენტარების მეშვეობით ქართული ხალხი არ უნდა ეჩაგრებოდეს, ამას არავინ არ ლაპარაკობს და აი ასე ზემოდან ესენი მართავენ ჩვენ და პარლამენტერები ახორციელებენ, ანუ რეჟიმი პარლამენტარების მეშვეობით ახორციელებს ძალაუფლებას ჩვენზე. არა და ყველაფერი უნდა იყოს პირიქით. აი პირიქით რო იყოს, ქართველ ხალხს სჭირდება უშუალო დემოკრატიული მოძრაობის მაორგანიზებელი რაღაცა ძალა, რომ გახდეს ქართველი ხალხი ძალაუფლების განმცდელი და განმახორციელებელი. როგორც კი უშუალო დემოკრატიული მოძრაობის მაორგანიზებელ ინტელექტუალურ ძალას შევქმნით კომიტეტების მეშვეობით, ციკლო კომიტეტები მიხმაროთ ესე, რომლებიც მოახერხებენ ქართული ხალხის ამოძრავებას და მისთვის იმ იმპულსის მინიჭებას, რომელიც მათ სჭირდებათ ძალაუფლების მფლობელის გასააზრებლად, განსაცდელად და განსახორციელებლად, მაშინ შეიცვლება ვექტორები, პარლამენტი ვექტორებს შეიცვლის და ძალაუფლების განხორციელების შემთხვევაში ლეგიტიმურად და დელიკატურად პარლამენტი გახდება დაქვემდებარებული ხალხის მიმართ, როგორ გახდება და რატო გახდება, ამაზე ვილაპარაკოთ. ანუ ძალაუფლებას განახორციელებს უკვე ქართველი ხალხი, ხო? აი ეს უნდა მოხდეს, ხო? და როგორც კი ეს მოხდება და პარლამენტი გამოეგრიჯება, ესე ვთქვა, უცხო ქვეყნის აგენტურას, ხო? მოდი ესე ჯვარი დავხატოთ კარგად. უცხო ქვეყნის სამსახურებს და აგენტურას, ხო? მოდი სულ წავშალოთ, ხო? აი ეს წავშალოთ. და მორჩა ეს მოწყდება. ჩვენი პარლამენტი დაგრჩება ჩვენ და ისი ფუნქციონირებს ისე, როგორც გჭირდება ჩვენ ქართველ ხალხს. დღეს არჩევნებით ამის გაკეთება შეუძლებელია. რატო იცი? იმიტომ რომ სანამ ეს მამაძაღლი აქვს ცოცხალია, მას აქვს ფულიც, მას აქვს მედიაც, მას აქვს ადმინისტრაციული რესურსიც
და აი აქ ამ საზრუნო სივრცეზე ისე ბატონობს, რომ ამ საცალ ხალხს თუ მომდება ვიღაც პატრიოტი, რომ დაინახოს სიშკიდურზე და პარლამენტში მისი შეყვანა მოისურვოს, ეს ამ რესურსების გამოყენებით პატრიოტს გამოაჩენს აი ასე ჰორიზონტზე, აი ხალხის ხედვის არეში. აი ესე გამოაჩენს ამ პატრიოტს და ეს პატრიოტის გარკვეულ დროის შემდგომ აღმოჩნდება პარლამენტში და ისევ მისადმი დაქვემდებარებული. ანუ ერთადერთი საპირწონე ძალა, რომლითაც შეიძლება ეს მომაძახები აქედან მოწყვიტო, არის ქართველი ხალხის ელიტარული ნაწილის გაერთიანება და ამ ელიტარული ნაწილის მიერ ქართველი ხალხის ძალაუფლების განხორციელება არჩევნებამდე და როდესაც არჩევნებამდე დაიქვემდებარე პარლამენტს, ანუ მოიპოვებს ძალაუფლებას, მაშინ ყველა იმ კანონს განახორციელებ, რომელიც შენ გინდა და ეს საერთოდ მოწყვეტილი იქნება და მისი რესურსები უკვე ბოდიში და გამოიყენოს როგორც უნდა. ხო? ანუ აი ის კიბოს უჯრედი თავში, აი ეს წანაზარდი, რასაც ქვია ტვინზე, რომ მოაშორო, ამისათვის საჭიროა ხალხში შეიქმნას მისი საპირწონე ძალა. იმიტომ რომ ბრძოლა ხო ხალხზე მიდის ფაქტობრივად, ხო? ისინი ერეკებიან ხალხს როგორც ნახის არჩევნებზე, გაყალბებულ არჩევნებზე. ჩვენ კი გვინდა ხალხი მივიმხროთ იმისაც, რომ ხალხმა თავისი ძალაუფლება განახორციელოს არჩევნებამდე. დაგვირდით, უშუალოდ დემოკრატიული მოძრაობის კომიტეტები იქნებიან ამ მიზნით, რომ ხალხმა ძალაუფლების განცდის აი ეს თვისებები შეიძინოს. რამ შეიძლება გამოიწვიოს ძალაუფლების მფლობელის განცდა ნებისმიერ ჩვენგანში? ესე იგი, ყველა ადამიანში ეს თვისება ერთბაშად არ გაჩნდება და ერთ დონეზეც არ გაჩნდება. რამ შეიძლება გამოიწვიოს? აბა როგორ გითხრათ, მარი ზაალიშვილმა მაგალითად ესეთი მაგალითი მოიყვანა. ადრე სტუდენტობისას, გოგოობისას ვაკის პარკში შეინობდა თურმე თავის ჯგუფელებთან ერთად და ბევრი ყოფილან, მაგრამ მარი მოვისურვეო, რაღაც რომანტიკა ამეშალაო და მოუწყდი ამ ჯგუფსო და მარტო გამ დაიწყე ბოდიალი. რესტორან ბუდაპეშტთან, მაშინ იყო ესეთი რესტორანი, აღმოჩნდა შემთხვევითო და უცბად დავინახე როგორ გამომეკიდა სამი ძაღლი. სეთკაზე ვერ გადავხდებოდი ობეზე, ხო? და ძაღლებს ვერ შევაჭმევინებდი თავს და სხვა გზა არ ქონდა, ამდე კიდე დაუყვირე ძაღლებს, დაუღრიალეო და უცბად შევნიშნე რომ ძაღლები შეშინდნენო, აი რო შეშინდნენო, აი მე უკვე გადავედი იერიში, რომ შეტევასეო და იქით გამომეკიდე ძაღლებს. ანუ რისით მამინდა? არის შემთხვევები, როდესაც ადამიანის შინაგან ცვლილებას იწვევს უშუალო აი განცდა, გამოუვალი მდგომარეობის განცდა, როცა სხვა შანსი არ გაქვს, ხო? გამორიცხულია, რომ ადამიანმა გაბედოს აი ასე ნისტავონ ისევო მესამე საფრთხიდან გადმოხდეს, მაგრამ როდესაც ღმერთთან უკნას ხანძარი უკიდია შენობა, შესაძლებელია მესამე საფრთხიდან გადმოხდომა გადაგარჩინოს კიდეც და ამიტომაც ადამიანები ამას ვედავენ. ესე იგი, რამ უნდა გააჩინოს ძალაუფლების განცდის თვისება თითოეულ ჩვენში? კიდევ ერთხელ ვმეორებ, ყველა ადამიანში ეს განცდა არ გაჩნდება, მაგრამ რაღაც ნაწილში მხოლოდ და მხოლოდ გაცნობიერება იმისი საკმარისია, რომ ეს მას ეს განცდა არ ქონდეს. აი რომელ მდგომარეობაში რომ გაუჩნდეს, აი როგორ გითხრათ, მოდი ესე ჩამოყალიბდები კონკრეტულად. თუ საზოგადოებაში არის რაღაცა პროცენტი ხალხისა, რომელსაც შეუძლია სწორედ განსაზღვროს, როგორი იქნება საზოგადოების განვითარების პროგრესული ვექტორი და ამ რაღაც პროცენტს შეუძლია ერთად გაერთიანდეს და საზოგადოების ინტერესები ზუსტად იმაშია, რომ პროგრესული სისტემა შეიქმნას, აი მაშინ საზოგადოებას ამ აუცილებელი მინიმუმის არსებობის შემთხვევაში განვითარება უწევია. ჩვენ გამოვთვალეთ, ვივარაუდეთ, ეხლა იმის პრეტენზია კი არა გვაქვს, მამაღმერთები კი არა ვართ ან რაღაც კაგულიები, რომ ვცოდნოთ რამდენი პროცენტია, მაგრამ ყველა შემთხვევაში რაღაცას დავეყრდენით, საკმარისია 300-500 კაცი საქართველოში, რომელიც აი ამ მეცინავის როლში ჩადგება, რომელიც კონკრეტულად მოითხოვს, ხვდება მას, გააჩნია უკვე ეს განცდა, გააცნობიერა, რომ სხვა გამოსავალი არ გვაქვს და იწყებს
მოძრაობა სამიმართულოები. ანუ რამ გააჩინა ჩემში ეს განცდა, რამ უნდა გააჩინოს სხვაში ეს განცდა, ადამიანებო, რამ უნდა გააჩინოს? როგორ ფიქრობთ, რამ უნდა გააჩინოს? მიდით დახედეთ, შეხედეთ ბატონო, მოხსონთ ესე როგორ ცხოვრობთ? არა ხო? გაიაზრეთ ეს ყველაფერი, მიხვდით იმას, რომ ღარყავთ პატრონი, ხო? და სხვა შანსი არ აქვს. და ტყეში ვაღმოჩნდეთ, როცა სარდა დავიკარგეთ, ხო? რა უნდა ვქნათ? ვიღაცა ხო უნდა მიიღოს გადაწყვეტილება, რაღაც მიმართულებით უნდა წავიდეთ, ვიღაცა ხო უნდა გამოჩნდეს რაღაც ლიდერი, რომელიც ხალხს ეთვის. შეწყვეტეთ ტილილი, შეწყვეტეთ ჭყავილი, შეწყვეტეთ ჭუბი, მოდი დავადგეთ და ამ მიმართულებით წავიდეთ, იმიტომ რომ რა ვიცი, ამ მიმართულებაზე კონი რაღაცი ხმა ისმის, ან რაღაც მიზეზი, ან ჭიანჭველების ბუდია ესეც გაკეთებული არ, ან რაღაც საფუძველზე. აი ასე მეწინავე ჯგუფმა ელიტამ ეს განცხადება უნდა გააკეთოს. საქართველოში ეს გვიჭირს. რატო გვიჭირს? გვიჭირს იმიტომ რომ სხვის იმედზე ვარ. ჩვენ გონია რომ საქართველოში ელიტა არის მეცნიერებათა აკადემია. გეუბნებით ერთადერთი მეცნიერი, რომელიც რაღაცას წარმოადგენს ამ კუთხით, გახლავთ გია დვალი. მხოლოდ იმისაგან მაქვს მოსმენილი, ეხლა მე არ მინდა სხვა მეცნიერებსაც მივაყენო შეურაცხყოფა, მაგრამ ყველა შემთხვევაში არც ერთს თავი არ გამოუდგა, მე არ ვიცი. გია დვალმა ერთადერთმა დაწერა 2012 წელს, რომ დემოკრატია საქართველოში არ არის და ნუ დარწმუნებული ვარ, რომ მას მარტო ის პერიოდი არ ქონდა, ეს პერიოდიც აქვს ნაგული სხვა, ხო? თორე დაწერდა რომ უკვე არის. დანარჩენ მეცნიერებს საერთოდ არც ერთს არაფერი არ დაუწერია. თავი არ გამოუჩენია არაფერში, ასევე არ გამოუჩენია თავი არაფერში ამ მიმართულებაზე წერალთა კავშირს. არ არის სადაკოთ, არ ახავთ. ეს არის ხალბი ელიტა, რომლის იმედითაც ხარ. პროფესორებს და იმას რა ქვია, ლექტორებს და ამათ, ხო, მასწავლებლებს, პედაგოგებს, უმაღლეს სასწავლებლებს ვაკ რამდენიც გინდა, ხო? აი ერთ აი დიდ 50 მილიონიან ქვეყანას ეყოფა, იმაზე მეტი ვაკ კიდე უმაღლეს სასწავლებლებს, მაგრამ პროფესორმა სწავლა გაგუდულები არიან, ხმას არ იღებენ საერთოდ და ხჩებით ჩვენ უბრალო ხალხი, თქვენ რა გგონიათ? სხვა ელიტა არ არსებობს. დაველოდოთ, როდის დაგხოცავენ ესენი, როდის დაგვისაკსავენ სახელმწიფოს, დააგვირდით რას აკეთებენ. ყველაფერს აკეთებენ პარლამენტში. ესე იგი, ერთნი მეორეს მოღალატეობას წამებენ პროამერიკულობის გამო, მეორენი ამათ მოღალატეობას წამებენ პრორუსულობის გამო, აკიდებული ყავთ თავისი მხარდამჭერები, აი ეს ჩვენ, ანუ ქართველი ხალხი, და ჩვენ ვადაგებენ ერთმანეთს იმის, ამას რო უყურებ? საქართველოს რო გვიშლიან, თქვენ რა გონიათ? ამერიკელებმა და რუსებმა თავის დროზე მთელი დედამიწა გაიყო ეს გავლენის სფეროებად. ქვეყნები გაიყვეს და დღესაც გაყოფილიყავთ, ხო, რამოდენიმე ქვეყანა. რამოდენიმე ქვეყანა კი გაყოფილიყავთ კონკრეტულად, ეგრე კორეა შუაზე და ცოტა ხნის წინ შეერთდა ისა გერმანია, ხო? ქალაქი კონდათ გაყოფილი კიდე დაში ბერლინი. არ არის პრობლემა, ეგენი ერთმანეთში მოგვარდებიან, ნუ გაქვს სულელური წარმოდგენა, თითქოს ეს ერთი ბანაკია, მეორე ბანაკია, იმ ბანაკში თუ მოხვდები, ამ ბანაკისგან გადარჩები. არა ბატონო, ყველაფერი რიგზია, ისინი შეთანხმებულად დაგოგწოვენ სისხლს და ყველაფერი კარგად ექნება. პრობლემა არა, სანამ ჩვენ არ ჩამოყალიბდები, ყარ ნორმალურ სისტემად. აბა გაი დააკვირდით, რას უკეთებენ შვეიცარიას? ფეხებს ვერავინ ვერ ჩანს, იმიტომ რომ შვეიცარიელი ხალხი მიუხედავად იმისა, რომ 4 და კიდევ უფრო მეტი ეროვნების ხალხებისგან არის ჩამოყალიბებული, შვეიცარიელი ხალხი არის შვეიცარიელი ხალხი. მორჩა დამთავრდა მათი ერთობა, ყველაზე მეტს ნიშნავს და ძალაუფლება ყველაზე მეტად ევროპაში ეკუთვნის შვეიცარიელებს. შვეიცარია ერთ-ერთი, ისლანდიაც ერთადერთი პირველად იზე გადის ფაქტობრივად, ყველაზე მაგარია, ნახოთ რა გამოუვა ისლანდიას, მაგრამ ყველაზე დემოკრატიული ქვეყანა დიდი ხნის განმავლობაში იყო შვეიცარია, იმიტომ რომ მათ პირდაპირ დემოკრატია ჰქონდათ, ხო? აი ეს არის ქართველი ხალხი, სანამ ამ ჩვენი ძალაუფლების განმახორციელებლის ირგვლივ არ შევიკრიბებით, ხო? მანამდე ამ ხალხს არ შეუძლია შექმნა საპირწონე იმისი, ვინც ესე ჩაგრავს კისერზე გვაზის, ხო? ამ საქმისათვის ჩემო ძვირფასო მეგობრებო, უკვე ღმერთო მაპატიე, ზომბირებული საბოლოოდ ლიდერზე ორიენტირებული, ჯერ გარდაცული ლიდერზე, ცხონებულზე, გამსახურდიაზე ორიენტირებულები, საფლავში რო ჩაყვნენ იმ კაცზე, იმ ხალხზე ორიენტირება შეუძლებელია. ისინი პირიქით პრობლემას წარმოადგენენ ჩვენთვის. იმას კი არ ნიშნავს, რომ პრობლემას წარმოადგენენ, ზული უნდა შევაქციოთ. არა, ის ისეთია, ვერსად ვერ გაექცევი. მეორენი, რომლებიც
აფანატებენ მიშაზე და ლოცულობენ სააკაშვილზე, რომ აუ ეს რომ გადაგვარჩენს და რომ ვერ მოაბრუნებ. ადამიანად რო ვერ აქცევ, ხო? იმასაც უნდა გაანებოთ თავი. აი ბიზნესზე რო აფანატებს და ერთადერთი რო გონია და ესე იმასაც უნდა გაანებოთ თავი. თქვენ მხოლოდ და მხოლოდ ის ადამიანები, ვინც იაზრებთ, რომ ძალაუფლება უნდა გვეკუთვნოთ ეს ჩვენ, თქვენ ამ ძალაუფლების განცდის თვისებები უნდა გაგიჩნდეთ. თუ არ გიჩნდებათ, მაშინ მიუყურებით სხვა მხარეს. გამიგეთ, დამნაშავეები ჩვენა ვართ. ჩვენი დროა, არა მეცნიერებათა აკადემიის, არა მწერალთა კავშირის, არა ყავთ ის ელიტა, არა ყავთ ილია ჭავჭავაძე, არა ყავთ ნიკო ნიკოლაძე, არა ყავთ ივანე კერესელიძე, არა ყავთ ჯორჯაძე, არა ყავთ ხალხი, არა ყავთ ელიტა, არა ყავთ. დამთავრდა ორიოდე, სამიოდე კინკილა მეცნიერი და რამოდენიმე პროფესორია, შემეძლო ახლა გვარების დამესახელებინა, ვისი იმედიც მაქვს მომავალში, ხო? მაგრამ ნუ არ გამოვა ახლა. სულ 2-3 დანარჩენი ჩვენ რიგითი ხალხი ვართ ბალდებული, რომ ეს გავკაჩოთ. რიგითი ინჟინრები, რიგითი სამხედროები, რა ვიცი, ყოფილი პენსიონერები, რა ქვია, კიდე რიგითი ექიმები, რიგითი მასწავლებლები, რიგითი საერთო პროფესიის არქონენი, რიგითი ფერმერები, აი ეს განცდა უნდა ჰქონდეს. ჩვენ უნდა შევკრათ და 90% გამოვყვება მხოლოდ მას, მერე რაც ეტყვი, რომ შემოგევრი, გინდა რომ პენსიის პრობლემა გადაგეჭრას, გინდა რომ იპოთეკის პრობლემა გადაგეჭრას, გინდა რომ მუშაობის პროგრამა მოწესრიგდეს პრობლემა, გინდა რომ პრივატიზაცია ჩატარდეს და ორიოდე კაპიკი რაც დარჩა კიდე მომავალი იმიდან გერგოს შენი ქვეყნიდან, გინდა რომ აი ეს წლის უზარმაზარი ძალიან მაგარი ხალხი უდგას ამ სათავეში, ეს პროგრამა ამუშავდეს და რაღაცა წელში გაიშალო, გინდა, მე მიყვირს ეს ხალხი როგორ არის ცოცხალი, როგორ ბრძოლობს, 7-8-9 წელიწადია ბრძოლობენ ამ თემაზე, ხო? და ჯერ კიდე რა ვიცი, ვერ მიიპყრეს ხელისუფლების ყურადღება. გინდა ეს ყველაფერი თქვენთვის სახიოდ. აი მაშინ ეტყვიან და ეს ხალხი დაიწყებს, ხალხი მასა 90%, 90, 45-აკეთ, 45-აკეთ. ეს იქნება ის დრიდა, ეს იქნება ის გენერატორი, რომელიც ამას ამოძრავებს. აი ამაზეა ლაპარაკი. და ზუსტად იმას ვერ ვახერხებ, ეს დელიკატურად როგორ გადმოგცე წყნარად მეცნიერულენაზე, როგორ დაგიწეროთ. ხალხო, გასანძრები ვართ, ჩვენ ვართ გასანძრები. ტვინი და ხელი და თავი და ფეხი გასანძრები. ეს მამაძაღლები, აკადემიური მუშაშორებლები არიან. ჰე, არ ვიცი, ცოტა კიდე რამდენი ხანი, 5 წელიწადი, 6 წელიწადი, 8 წელიწადი, არა ძმაო, ესე მე ვინ მეკითხება მაგას, ვინ დამაცნის? გამიგეთ, არ შეიძლება მარტო და რამდენი წამუნა ვიკაკანო მე აქეთ, იქ ვაშამალაღურიაძე, იქ უდანშელიან და იქ ჩვენმა სამეგობრომ, ნუ არ რამდენი 20-30 კაცი ვართ მეტი, ხო არა, აქტიურად ვინც ვქაკანებთ, ხო? ამით არაფერი არ გამოვა. მეტიც მილიონი დოლარიც რომ ჩამოგვიყანონ და 10 მილიონიც რომ ჩამოგვიყარონ და გითხრან საქმე გააკეთეთო, თუ ძალაუფლების განცდები აქ არ გაჩნდა, ყველაზე მეტი რაც ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ, მოვიდეთ ხელისუფლებაში და თუ ეს რეჟიმი დარჩება, რომელიც პარლამენტს მართავს და ამას არ შეიძლება ძალაუფლება განახორციელოს, ის გვეთქვის ჩვენ ან გააკეთეთ ჩემს საქმეს ჯიგრებო, ან დედას გიტირებ და აგვაფეთქებს თქვენი ხელით დაგვაქჩობს. ერთმა ჩვენმა მეგობარმა მომწერა ახლა ცოტა ხნის წინ, ქალბატონმა სუზანა, შააქიან მურიას და შააჭმიან გლებსაო, ესე საქმე არ გამოვა. მხოლოდ მას მერე, რაც ხალხში უშუალო დემოკრატიული მოძრაობის კომიტეტები 300-350 კაცი ჩამოყალიბდება, რომელიც შეძლებს დაძრას ქართველი ხალხი, მე შეიძლება სულ არ ვიყო იქა, ჩვენი ბირთვი დღევანდელი შეიძლება სულ აღარ გამოჩნდეს იქა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვენ 300 ამ 350 კაცს ყველანაირად მეცდებით რომ გავაკეთოთ, შევკრათ ერთი ბირთვი. აი ამის მერე ხდება შესაძლებლობა, რომ პარლამენტი დაიქვემდებაროთ და ეს
მამაძარობა იქიდე მოიშოროთ. კიბოს უჯრედი ტვინიდან ამოიჭრა. კიბოს უჯრედი ტვინიდან უნდა ამოიჭრა. ამოჭრელი არის ეს. არც ერთი გმირი არ არსებობს. აი ჩვენ სხვადასხვა მაგან გამოაუბედურა, რომ ჩვენ მთელი ჩვენი ცხოვრების განმავლობაში გმირის მოლოდინში ვართ და ისტორიაც ისე გვაქვს გადმოცემული, რომ ესე იგი ამან დიდი ცული საქმე გამოიკეთა. დიდი ცული საქმე გამოიკეთა. აი ეს კლიშე რო ჩამოვიყალიბ. ქართველო ხალხო, ჩვენ უნდა ჩამოყალიბდეთ ქართველ ხალხად. ერთ გმირს გამოკეთებულ ბრბოთ ჩვენ ვერაფერს ვერ გავაკეთებთ. რამდენი მაქვს დარჩენილი დრო? 30 წუთი მქონდა მონიშნული, 29 წუთია. ხო, 9 წუთი კიდე მქონია. Ну, ანუ ჩავეტია დროში. ხო? მოდი კიდევ ერთხელ დავიმეორებ. რამ შეიძლება გააკეთოს შექმნას თითოეულ ჩვენგანში ძალაუფლების განცდელი? მოდი თქვენ გითხოთ. რა გინდათ ისეთი? რომ თქვენ ადამიანებად, იმ ადამიანებად იქცეს, ვინც თავის თავს ძალაუფლების განმახორციელებად უნდა თვლის. რისი გაკეთებაა საჭირო ამისათვის, რომ თქვენ მოგინდეთ ქვეყნის კრიზისიდან გამოყვანა. მინდა მიაქციოთ ყურადღება საქართველოს გვიშლიან 1992 წლიდან დაწყებული საფხაზეთი რომ მოგწყვიტეს, სამაჩაბლო რომ მოგწყვიტეს, ეს პროცესები გრძელდება, იმიტომ რომ ჩვენ თვისობრივად ისევ ის დეგრადირებადი სისტემა ვართ, არაფერი შეცვლა. და თუ ჩვენ შიგნით არ შევცვლით ამ მდგომარეობას და ამ მდგომარეობის შესაძლებლად ჩვენ თვითონ უნდა შევიცვალოთ ჩვენ თავში რაღაცა. ეს ვიღაცას შეუძლია გააკეთოს, მთელ ქვეყანას არ შეუძლია, ვიღაცას შეუძლია წინდაწინ გააკეთოს. მაშინ ჩათვალეთ, რომ ჩვენ ამ ქვეყანას კიდევ წაგვართმევენ. რომ მხოლოდ მას მიერ არ ჩვენ შევქმნით პროგრესირებად სისტემას, პროგრესირებად სოციალურ-პოლიტიკურ სისტემას, სახელმწიფოს, საქართველოს, აი მერე შეიძლება დავიწყოთ ფიქრი იმაზე, თუ როგორ უნდა დავიბრუნოთ ტერიტორიებიც, როგორ უნდა განვითაროთ ეკონომიკაც, როგორ უნდა განვითაროთ ჯანდაცვის საკითხებიც, განათლების საკითხებიც, თავდაცვის საკითხებიც, ყველა საკითხი, რომელიც დღეს გვაწუხებს. აი ეს არის ჩვენი ძირითადი პრობლემები. რა უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ეს განცდა ჩვენში გაცდეს, გაჩნდეს და გვიბიძგოს მოქმედებებისაკენ. სიკეთით კონტროლს.